კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ კომპანია Stereo Plus-ი შავ სიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავ სიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულებაა დასახელებული. სააგენტოს ინფორმაციით, Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის საქველუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიომაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავ სიაში შესვლის გამო შეფესე Stereo Plus-ი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. აჭარის ტელევიზიას 4 წელი არ ამსახურებდი. აი ამის შემდეგ ჩვენ შევატყობინეთ, რომ ამ კონკრეტულ პოსტაჟე მდგომარეობაში ვართ, როგორც კი დასრულდება ეს ამბავი, რაში მე აღვიდგენთ მეთქი. აი დეოკუპაციის შემდეგ, როცა ჩამოვარეს ტერიტორიის იმენდაზიანება, დღემდე ვერ ავიტივართ მაგის გაკეთებას. სარემო ქსელი და დაზიანებულია ეს შიგნით სისტემებში ნაწილი, როგორც ისეთ მოიპარეს კომპიუტერები, რაღაც კოდები წაღებულია. პროცესის მდგომარეობაში ვრცხადია, რომ ვერ იმას ვისაუბრებ, მაგრამ მედია ახლა ეს რო სხვა ორგანიზაცია ყოფილიყო, არ გაგვიგებდებოდა და იმის მაგალითად გვერდში დაგიდგეს რაღაცა იმასაკენას ჯარინები დაუკისრებია ჩვენთვის და რაღაც შეხედვები შავსიებში შევიყვანოთ და ასე შემდეგ. მხოლოდ სასამართლოებრივი, მხოლოდ. ბოლოში გამოჩნდება ალბათ ამ ჯარიმასაც რასაც გამოკისრებენ, ესეც ზარალი იქნება ჩვენთვის და საერთო ზარალის სიაში მოვიგულისხმეთ.